მუნიციპალიტეტში თანხების ნაკლებობაა მთავარი პრობლემა. ფაქტიურად ბიუჯეტი არ გვაქვს. ყველაზე რთული ვითარება რამ ხრივ არის იცით? აი, ბიუჯეტის 95% იხარჯება ხელფასებში, რადგან ზედმეტად გაბერილი შტატებია. ჯობია ნაკლები, მაგრამ პროფესიონალი ხალხი ყავდეს, საქმეც უფრო გაკეთდება და იმ ხალხსაც ოდნავ მეტი ხელფასი შეხვდება. მაგრამ ყველას რომ უჭირს, იმას ვერ გაუშვებ, ამას ვერ გაუშვებ და მართლა ვერ გაუშვებ. ადამიანური ფაქტორები იმდენად დიდ როლს თამაშობს, რომ საბოლოოდ საქმე ფუჭდება ყველგან. ყველაზე ასაკოვანი 95 წლისაა ჩემი თანამშრომლებიდან. თქვენ ვერ ნახავთ ვერცერთ სამსახურს ტყიბულში, გინდ კერძო, გინდ საჯარო სფეროში, რომელიც პენსიონერებით არ იყოს სავსე. შახტაშიც ძალიან ბევრი პენსიონერი მუშაობს. პროფესიით ვარ მედძა. საკუთარი განათლებით არ მიმუშავია, იმიტომ რომ აქ ეგ შეუძლებელი იყო. იძულებული გავხდი, რომ მომეფიქრებინა რა გამეკეთებინა და მესწავლა ჩემი. ჯერ სალონი გავხსენი 2004 წელს. საწესი კაპიტალი $100 იყო, გზავნილი სიძის. პირველად ვნახე მაშინ $100 და ჯერ ვიტირე. 15 წლის როცა ვიყავი, კერძო მაღაზიაში ვმუშაობდი. 11 ლარს ვიღებდი დღეში და ეს ძალიან ცოტაა. 11 საათი მუშაობდი შესვენების გარეშე ყოველ დღე. ახლა ორნაბიჩი მუშაობ და აქ 26 ლარს ვიღებ. პატარა მაღაზიებში ახლაც ისე მუშაობენ. ჩემი დაკვირვებით მაღაზიებში ნახულობენ ერთმანეთს ქალები და სკვერებში, როცა ბავშვებს ასეირნებენ. აი რომ გაიპრაჭონ და სადმე წავიდნენ იშვიათად. აუს ქალები არ იყენებენ მხოლოდ ბავშვები 3-დან მაქსიმუმ 17 წლამდე და ასევე 30-40 წლის კაცები. არც ერთი ქალი მე იქ არ მინახავს. ეგაუზი თავიდან ლარი ღირდა და ბევრი ხალხი იყო. მეორე წელს 2 გახდა, ახლა 3 და აღარ დადიან. გაძვირდა. უბრალოდ რომ მივდივარ წყლის მოთხოვნა მერიდება ყოველთვის, რადგან შეიძლება დასალევი წყალი არ გქონდეთ, ან ცოტა გქონდეთ და მე ვართმევდე. უნდა იყიდო წყალი აქ, ან წყაროდან მოიტანო. იმ წყაროდანაც ზიდვა უნდა და მოკლედ საშინელება. მე კი მინდა დაბრუნება, მაგრამ არ მაქვს მაგის იმედი. მაგრამ სულ ხომ არ იქნები? ხო უნდა წახვიდე სახლში. ორი შვილიშვილი მყავს, არც ერთის დაბადების დღეზე არ ყოფილვარ. კომპიუტერის ბებიები ხომ არ ვიქნებით? კაცის სამუშაოს ვერ ნახავ ემიგრაციაში. ქალი მიდის ოჯახში, ამიტომ ყველა ოჯახს აკლია დედის ხელი. დაიცი რა დღეს გადიან გოგონები აქ? ურთულოს პირობებს გადიან და ეს უნდა აიტანო, იმიტომ რომ სხვა სამსახურს ვერ იპოვი. არა ეგეთი ადვილი, როგორიც მაქედან ჩანს.